ძველ თბილისში ქართული კუთხეების ფესტივალი გაიხსნა. Ფესტივალში 60-მდე ღვინის მწარმოებელი კომპანია, ასევე თაფლის, ჩირის, ყველისა და სხვა პროდუქციის მწარმოებელი მცირე მეწარმეებიც მონაწილეობენ. ღონისძიება ყოველწლიურია და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პარტნიორობით იმართება. Თბილისის გარდა ფესტივალს იმერეთი, რაჭა, გურია, სვანეთი, სამეგრელო და სამცხე-ჯავახეთი მასპინძლობს. გარემოს დაცვა სოფლის მეურნეობის სამინისტრო არაერთი მხარდამჭერი მექანიზმით ხელს უწყობს ჩვენი პროდუქციის პოპულარიზებას, როგორც ადგილობრივ, ასევე რა თქმა უნდა საერთაშორისო ბაზრებზე, ხელს უწყობს მათ მარკეტინგული მიმართულების განვითარებაში, წარმოების გაზრდაში. ასევე ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გვაქვს ხარისხის ნიშანი, ქართული ხარისხის ნიშანი დანერგილი. ფესტივალზე წარმოდგენილი არის დაახლოებით 50 ღვინის მწარმოებელი კომპანია, მათ შორის არის მსხვილი და ასევე მცირე მეწარმე კომპანიები. გარდა ღვინის კომპანიების აქ წარმოდგენილი არის ღვინოსთან დაკავშირებული სხვადასხვა პროდუქციის მწარმოებელი კომპანიები, ეს იქნება თაფლი, ჩურჩხელა, ყველი და ასე შემდეგ. ის პროდუქცია, რაც ღვინოსთან ერთად მიირთმევა. ღონისძიება ტარდება 2 დღის განმავლობაში. ფესტივალს 2 დღის განმავლობაში ექნება მუსიკალური გახმოვანება და გაფორმება. ჩვენ ვაწარმოებთ 7 სახეობის გევრის ღვინოს. სოფლის მეურნეობის სამინისტროდან მონიჭებული გვაქვს ხარისხის ნიშნები. ასეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია ქართული გევრის ღვინის პოპულარიზაციისათვის და მნიშვნელოვნად ამაღლებს ჩვენი ღვინის პოპულარიზაციას.